სამხარეო საკონსულტაციო საბჭოს ხდომა რუსთავში პაატა ხიზანაშვილი მუნიციპალიტეტების გამგებლებსა და რეგიონში მოქმედ სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლებს შეხვდა. რა საკითხები განიხილეს და როდის გაიმართება საბჭოს მორიგის ხდომა, ნახეთ თამარ ლოლაძის სიუჟეტში. საკონსულტაციო საბჭო შეხვედრაზე, რომელიც 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, დღეს არაერთი საკითხი დაისვა. ქვემო ქართლის გუბერნატორმა მუნიციპალიტეტების გამგებლებთან და ქალაქის მერთან ერთად მიმდინარე წლის პირველი კვარტალი შეაჯამა. საბჭოს წევრები რეგიონში მოქმედ სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლებსაც შეხვდნენ და მათ მიერ წამოჭრილი რამდენიმე საკითხის ირგვლივ დეტალური ინფორმაციაც მიიღეს. საბჭომ შეაჯამა მთლიანად ვითარება, რაც მიმდინარე პრობლემები, ასევე მთლიანად მთელი კვარტლის მუშაობის შედეგები განიხილა, მოისმინა ანგარიში და ამის შემდეგ მოვიწვეთ ის რეგიონალური სამსახურები, რომლებითაც აქვთ ნაკლები კომუნიკაცია მუნიციპალიტეტებთან, მერიასთან. და ეს კომუნიკაცია შედგა. ყველა მუნიციპალიტეტს აქვს ერთი პრობლემა, ეს არის ენერგო პროსთან დაკავშირებით. Ну ალბათ ხელმძღვანელობამ მათმა ამ სიტუაციის ანალიზს გააკეთებინა უახლოეს დღეებში ალბათ და ადეკვატური რეაგირება მოყვება მათ ცდილებს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში მოსახლეობაში ხშირ შემთხვევაში ის გამორთვა ხდება გრაფიკის გარეშე, გაფრთხილების გარეშე, ანუ ანალოგიური ხდება ზოგადად წყალთან მართებაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წინსვლებად ვაფრთხილებთ მაინც მოქალაქეებს. მოწვეული იყო კომუნალური სამსახურების ხელმძღვანელები, მათთან კოორდინაციის რეჟიმზე იყო საუბარი, თუ როგორი კოორდინაცია, როგორი ურთიერთობები არის ჩამოყალიბებული ამ სამსახურებთან ერთად, ჩვენ გამორთვით ჩვენი მოსაზრებები, დაისვა საკითხები. შეხვედრის დროს საორგანიზაციო საკითხების გარდა რაიონებში მოსაგვარებელ პრობლემებზე გამგებლებმა სოციალური მომსახურების სააგენტოსთან და კომპანია რუსთავის წყალთანაც ისაუბრეს. ძირითადად ჩვენ სოციალურ სამსახურთან სააგენტოსთან გვაქვს მოსახლეობას აქვს პრობლემები და სასურველი იქნება გადაიხედოს ხელახლა სოციალური დახმარების ბენეფიციარები, ვინც იღებენ სოციალურ დახმარებას, რაზე დაგვიდა და ახალი ხელმძღვანელს რამოდენიმე თვეა დანიშნული და აუცილებლად გვაქვს ამ პრობლემის გადახედვას. გვაქვს პრობლემები ჩვენც, აქვს პრობლემები მათაც და შევთანხმდით, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ უახლოეს დღეებში სათითაოდ მე პირადად შევხვდები მარნეულის გამგებელსაც, გარდაბნის გამგებელსაც და მე მგონი ამ პრობლემებს გადავწყვიტავთ. უკვე დაიგეგმა მომდევნო შეხვედრის თარიღიც. სამხარეო საკონსულტაციო საბჭო კიდევ ერთხელ ივნისში შეიკრიბება.